ფოლობს კარგად. Რა თქმა უნდა ჩვენი, რა თქმა უნდა ჩვენი ირაკლი. Ვიათე თავი მთლიანად. Ძალიან დიდი მასალა, მე მინდოდა მოკლედ მეთქვა, მაგრამ 40-მაზე მომიწევს ბევრი ახსნა განმარტება, იმიტომ რომ ძალიან რთული საკითხავია ეს საკითხია, თვითონ გამოცხადების წინში და ეს მიათე თავი რთული საკითხია. Და მეთქი რომ ამიტომ რომ იყოს ცოტა თუ უხსნ, ცოტა უხსნ, მაგრამ გასაგებად ვიდრე ბევრი ერთად მივაყაროთ და მე არ იმახსოვრა. აი, გითხარით, სადაც დღესასწაულებს წინ და ერთმა რისხში და მე ერთმა გამოსვლის წინ შეეძებეთ. ანუ ცუდი მასწავლებელი ვარ აშკარად. დაიწყე ირაკლი მეათე თავი. მეათე თავი მთლიანად? ხო, მეათე თავი მთლიანად. დიდი არა. 11 მუხლია, ხო. დაგვიხილე სხვა ანგელოზი ძლიერი ზეციდან ჩამომავალი ღრუბლი. ძალიან საინტერესო თავია რა. ჩვენ ვილაპარაკეთ მე-6 საყვირის პერიოდი და როგორც 7 ბეჭედის პერიოდშიც მე-6-ს და მე-7 ბეჭედს შორის პატარა შვალიდია. ანუ პატარა, ანუ თითქოს სხვა თემაზე გადახვევა. თითქოს ამით გავს 7 ბეჭედი და 7 საყვირი ერთმანეთს ამ სტილისტიკით. ჩვენ გითხარით, რომ საყვირების იგივე ბეჭედის ისაა. ეს რაც ხდება, ეს არის მე-6 საყვირის პერიოდი. ეს ახლაც გადახვევა რაც არის, თითქოს არაფერ კავშირში არა ამასთან, მაგრამ ზუსტად კავშირშია, ეს არის მე-6 საყვირის პერიოდი. ის მოსახდენი რაც მოხდა, რაც აი კალიები ამოდიან, ცხინები ამოდიან, პარალელურად ეს ხდება. ესეც ზესაში ხდება. ის თუ მიწაზე ხდება, აი ეს ხილვა ხდება ზეცაში. ხვდებით? გამოცხადების სტრუქტურის ციგნი ესეთია. ზეცა დედამიწა, ზეცა დედამიწა. ის რა ზეცაში ხდება, აისახება დედამიწაზე, ის რა დედამიწაზე ხდება, აისახება ზეცაში. მე არის ზეცაში და ზეცაში უყურებს ამას ყველაფერს. უყურებს ის რა მიწაზე ხდება, იქედან უყურებს და უყურებს რა ზეცაში ხდება. ანუ წინდა უკან არატარებს. ხო, არატარებს ლიფტივით, ხო ხდები? სხვადასხვა განზომილებებში გადაყავს იმას იოანე ღმერთს და აჩვენებს ერთი და იგივე მოვლენებს, რაც უნდა მოხდეს სხვადასხვა მხრიდან. რო ეს ერთმანეთს შეახსოს, იმიტომ რომ იოანე რასაც ხედავს, შეიძლება ვერც გაიგო კარგად, მაგრამ სხვა კუთხიდან დანახული უკვე აძლევს მთლიან სურათს. აი ეს როგორია, იცი ახლა სპილოს უკვე უნდა შეხედო. ხო, მიხდები რომ სპილოა. იტყვი ბეგემოტია ან ისა მარტორქა, იმიტომ რომ ხო ხვდები რომ გავს ერთმანეთს. მაგრამ ამიტომ რომ სპილო უნდა შეხედო სხვა მხრიდანაც, ყველა მხრიდანაც. ერთი ასეთი კაი ილუსტრაცია, არ ვიცი თუ გაქვთ ნახი, ჩრთილზე როა კედელი, იცი? აი ესეთი პატარა მრგვალისა და სხვადასხვა კუთხიდან განათება. ერთგან აჩვენებს მრგვალს, ასე მიანათ აჩვენე მართკუთხედი და ესე მიანათ ესე კვადრატი. Правда, правда, правда. Истина да истина არის ესეთი მრგვალი ისა. ანუ ჭეშმარიტება არის ერთი რომ ზემოდან ჩანს უკვე რა როგორია და იმ კუთხებიდან ახურით ისიც კვადრატია, მართკუთხედიცაა და ისიც გამოდის. ყველა მართალია, მაგრამ აი ხო ხვდები იოანე ხედავს ამ მოზაიკ ცალცალკე მოზაიკ გამოცხადებას, რათა მერე მთლიანი ერთი სურათი გაიგოს და დაინახოს. და ამიტომ იოანე იყენებს ამ სიმბოლოებს, ამ ეს სიმბოლოები არის მინიშნება, რომ ადამიანმა მაშინდელ დროის მკითხველმა გაიგოს რაზე მიდის საუბარი და რა იქნება. პლუს ამას იმდროს იყოს სწავლები ესხატოლოგიური მოლოდინები, მესიანური მოლოდინები. ეს იესო ქრისტემდე ქონდათ ებრაელებს ეს სწავლება. მაგალითად კუმრანის ხელნაწერებში არის ძალიან ბევრი აპოკალიფსური წიგნები ნაპოვნი. Ну, თვითონ კუმრანიტები უძახოდნენ, რომ ჩვენ ვართ სინათლის შვილებიო. გახსოვთ იესო ამბობს იგავში? სინათლის შვილებიოზე უფრო მეტი ძეებზე, უფრო მეტი გონიერები ამა ქვეყნის ისო. სინათლის შვილები ვინა მორწმუნეები არიან? არა, როცა კონტექსტი არ იცი, გიგონება მორწმუნეებზე მის ლაპარაკი. მაგრამ სინათლის იესო ქრისტე ლაპარაკობს კუმრანიტელებზე, რომ კუმრანიტელებმა თავიანთი იმით დაკარგეს ის მოხერხებულობა, რასაც ისინი იყენებენ. კაიე, ამაზე მის, აი ხო ხვდები რა მომენტია. ჩვენ უნდა გვესმოდეს რა კონტექსტი ყოველთვის როგორ. აი მაგალითად, ვინც
ცოტა უხეში ისო ვთქვათ, შედარება მოგიყვანოთ. Აი მაგათად ადამიანი ვინც კრესლოებს აკეთებს. Ხო? Სავაზლებს აკეთებს. Და მეორე ადამიანი არის ის, რა ქვია, ექიმი პროქტოლოგი. Თქვა ერთმა, საჯდომი არ გივარგა, არ ვარგავ. Პროქტოლოგი როგორი ფიქრებს? Თავისი გადმოსახედიდან. Ავეჯი სამზადებელი თავისი იმიდან, ანუ სავარძელზე ელაპარაკოს, ხვდები ძალიან ცუდი ისაა, ამას ამოვჭრი მერე, მაგრამ შედარება. Მაგრამ ხვდები რა მომენტია, კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია და შენ აგენ მესამე კაცი, რომელმაც არ იცი, რომ ის პროქტოლოგია და ის ისა რა ქვია, სავარძელს გავგე, შენ ვაფშე შეიძლება სხვა გაწახვიდე. Ხო, ე მაგაზე ამბობს, ე კუმრანიტებზე ამბობს. Magigavs, Magigavis ganmarteba maqs YouTube-she nakhen. Akhla ar damatsqebi Magigavis ganmarteba. Aze gavchedit. Kho anu kontekst da imaz gavqulatqeba miwaktsit imas ro Ivane rozedets am simboloebs iqenebs, man itsoda am simboloebi ro es matma itsoden kargat. Da es molodinebi kargat itsoda, anu isini sorad gaigebden amas. Წინამდებ შემთხვევაში იოანე არ დაწერდა ისეთ რამეს და ღმერთი არ წერს ისეთ ადამიანს, აბრაკადაბრა რაღაცებს არ უკეთებს ღმერთი ესეთ რაღაცებს. ღმერთი ნათლად ამბობს, ის რაც დამალულია ღმერთისა, ისა ღია ადამიანებისათვის. Თუ დაიწერა, ესე იგი ეს ღია. Თუ არ დაიწერა, ესე იგი ეს დამალულია. ხვდები? ეს ძალიან მარტივია რა. Ღმერთი არ წეს ეს შიფრები და იმით რაღაც რაღაცებს. Ну, იმ შიფროვკაზე იმას ისიც თუ არის იმ შიფროვ დაშიფრული რაღაცები, ისე ის დაშიფრული უნდა ამოწმინდეს იმაზე, რაც დაწერილია. Სხვა იდეას თუ გადმოგცემს, ხო? მაშინ აი ღმერთის არა. ეს უკვე ადამიანების მოგონილია, იმიტომ რომ ღმერთი თავად ამბობს, როცა ჯულში ამბობს, რომ ეს მცნება ადვილია, ეს არ არის რომ მიუცნობელი არაა საშიო. როი გვინავა და ვინ ჩამომიტანსო. ხვდები, ანუ თქვენთვის ძალიან ადვილად გასაგებია. ამიტომ იოანე, ჩვენთვის დღევანდელ დღეს გადმოსახედი აპოკალიფსი რთულია გაგება, მაგრამ იოანეს დროს ეს არაფერი სირთულეს არ წარმოადგენდა, იმიტომ რომ იმათმა იცოდნენ რა იყო და რა მოლოდინები ჰქონდათ. Так, რა სიმბოლოებს ხედავთ ჩვენ მეათე თავში?